რამდენიმე მთავარი მოვლენა, რომელიც საქართველოს უკავშირდება, ძალიან გასახარია იმითაც, რომ ეს ყველაფერი პირველად ხდება საქართველოსა და ბერლინის კინოფესტივალზე. პირველად მოხდა ის, რომ ირაკლი კვირიკაძე მოხვდა ამ პროგრამაში, სადაც მთელი დღეების განმავლობაში მას ჰქონდა სხვადასხვა სახის შეხვედრები, ვორკშოპები, მედიასთან შეხვედრები და ასე შემდეგ. და უკვე ამ პროგრამის საფინალო დღეს ის ამ წითელ ხალიჩაზეც კი გამოჩნდა, შევიდა მთავარ დარბაზში, ბერლინალე პალაცში, სადაც ყველა ამომავალი ვარსკვლავი დააჯილდოვეს, მათ შორის ირაკლი კვირიკაძე და მისი 9 კოლეგა. გადასაერევი განწყობაა, რა ცოტა. როგორი ემოცია წითელ ხალიჩაზე? აი, ძალიან. არა ისე. ცოტა. არა, ისა. ჩაულებრივი არ არის, აბა. არ გამომისტობა. აბა, წარმატება. მადლობა. ირაკლი კვირიკაძე. და ასევე პირველად მოხდა ის, რომ პროგრამაში ციგნები ბერლინალეზე საქართველოსთან პირველად მოხვდა ციგნები. ეს არის დათო ტურაშვილის რომანი, რომელიც ცოტა ხნის წინ დაიბეჭდა საქართველოსში, რომანის სახელწოდებით სხვა ამსტერდამი. დათო ტურაშვილი და მისი ციგნი პირველია, რომელიც ასეთ პროგრამაში მონაწილეობს. ეს პროგრამა ძალიან მნიშვნელოვანი არის ორი კუთხით. ერთი მხრივ იმით, რომ ზოგადად ქართული ციგნი წარმოჩინდა კინოინდუსტრიაში, ღონისძიებაზე, რომელსაც ესწრებოდნენ პროდიუსერები, რეჟისორები, კინოინდუსტრიის სხვადასხვა წევრები, იმისთვის რომ სამომავლოდ შესაძლო გახდეს და ამ ციგნის მიხედვით შეიქმნა სცენარი, რომელზეც საინტერესო რეჟისორი გადაიღებს ფილმს. მეორე მხრივ ეს ციგნი, ამ ციგნის გამოჩენა მნიშვნელოვანი არის იმით, რომ საქართველო მოგეხსენება წელს გერმანიაში ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანაა, იმიტომ რომ ფრანკფურტში ოქტომბერში ციგნის ბაზრობაზე საქართველო იქნება მასპინძელი ქვეყანა და ამ მხრივ კიდევ ერთი დეტალი, თუნდაც ამ ღონისძიებაზე მოხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის. ინტერესი ჩვენი ქვეყნის მიმართ, ქართული ლიტერატურის მიმართ გაზრდილია, რაზეც მეტყოლებს ბერლინალეზე პირველად ქართველი ავტორის მოხვედრა. ასევე მინდა გითხრათ, რომ კანის წიგნის ფესტივალზეც ასევე არის წარდგენილი რამდენიმე ქართული წიგნი და იმედი გვაქვს, რომ იქიდანაც ძალიან საინტერესო სიახლეებს ნოველოდეთ მაისისთვის. მთელ მსოფლიოდან წარდგენილიყო დაახლოებით 3000 აპლიკაცია და ამ 3000-დან შეირჩა 12, მათ შორის ყო ერთ-ერთი ჩვენი აპლიკაცია, რომელიც ყო დათო ტურაშვილის წიგნზე სხვა ამსტერდამი. ძალიან მიხარია ნამდვილად, რომ ლიტერატურისთვის ჩემპიონთა ლიგაა და თან ისეთ ადამიანებთან, ისე მწერლებთან ერთად მოხვდი ამ, ესე იგი, მთელ მსოფლიოში არჩევნები და შეარჩეს 12 წიგნი და ბარსელონა, რეალი და ნუ აი ინტერი, იუვენტუსი, ნახოს რომ გაუხარდება ისეთი და ნუ მოკლედ მნიშვნელოვანი იმ ხრივაც, რომ პირველი ქართული წიგნი აქამდე ქართული წიგნი არ ყოფილა და იმედი რომ ბევრი ქართული წიგნი იქნება. ბებია როიცოდეს ახლა, რომ ვისიქ მეუღლის ამბავი, ამბავი აღარ იხილება. ხო, კი, ამბავი ბებია ჩემო როისო. ნუ ასე ხდება ხოლმე. ბებია იმდენ ისეთი გავლენა იქონია ჩემზე, რომ მაინც მოხვდა ბერლინალეზე. როგორც ხედავთ, დათო ტურაშვილი მთავარ მადლობას უხდის ბებიას, რომლის მონაყოლის საფუძველზეც დაიწერა ეს წიგნი და წიგნი ახლა უკვე ბერლინის კინოფესტივალის წიგნების ნაწილის მონაწილეა, ასე ვთქვათ. საერთოდ მადლობების თქმა და ემოციური მომენტები ამ ფესტივალს რა თქმა უნდა ახასიათებს, ახასიათებს აქ წითელ ხალიჩაზე და ასევე დარბაზში, სადაც იმართება პრემიერები. კიდევ რამდენიმე დღე არის დარჩენილი, ფესტივალი გრძელდება, 25 თებერვალს იქნება დაჯილდოება და ჩვენ ერთად გავიგებთ, ვინ გახდება წლევანდელი 2018 წლის ბერლინალეს მთავარი გამარჯვებული.